ამ მომენტი ქონდა ახლა გაგრას პაპუაშვილმა დაარტყა თუ ვინმე ამ გუნდებს შორის ისეთი რომელსაც შორიდან კარგი დარტყმის შესრულება შეუძლია ერთ-ერთი სწორედ გიორგი პაპუაშვილია აქ რა კარგია ხარებაშვილი შვენივრადი მოქმედა ტექნიკურად დაუსტამეტოქეს ძალიან დიდი სივრცე აქვს შეაყოლა იქით ლომთაძეს გაისწორა ლომთაძემ ბურთი არ დაარტყა პასი გააკეთა ხარებაშვილი და იდეალური შანსი ჰქონდა გაგრას იმისთვის რომ ანგარიში გაიხსნა ამას ქვია ალბათ 100%-იანი მომენტი რომელიც ვერ გამოიყენა გაგრამ დარტყმა ამასობაში კარის მიმართულებით რა კარგად დაიწყო ეს ეპიზოდი ლომთაძემ ვერა ართვეს ბურთი შეისწორა კარგად გავიდა დასარტყმელ პოზიციაზე ყველაზე კარგი წერტილი შეარჩია იმისთვის რომ დაერტყა და ძალიან ცოტა დააკლდა იმისთვის რომ გაიხსნა ანგარიში აქ ნახოთ ეს ეპიზოდი აფციაური უტევს გაგრას ახიფათოთ და ეს 11 მეტრიანი დარტყმა აბულაძე ითხოვს ვარის ჩართულობას საქმეში მსაჯი მოუწოდებს ფეხბურთელებს რომ მისცენ მუშაობის საშუალება და აცადონ დარტყმა და იდეალურად შესრულებული პენალტი ანენკაც იყო და ყველაფერი სილამაზის ელემენტებით გაფორმებული 11 მეტრიანი აპლოდისმენტები მიიღო ტრიბუნებისგან და ეკუთვნის კიდეც ლომთაძეს აი ამ ძალიან კარგი პენალტის შესრულებისთვის დარტყმა კარისკენ და რა მომენტი გრძელდება იერიში კიდევ ერთი დარტყმა და გარედან ხვდება ბურთი კარის ბადეს ჯეფერსონის დამატება რა შანსი ჰქონდა იდეალური მცდელობა სამგურალს იმის რომ ანგარიში გაეთანაბრებინა ხორხელი ბურთან დაატრიალა საჯარი მოსკენ შანსია და ახერხებს სამგურალი იმას რაც თქვი რომ ამის გაკეთებას შეეცდება წყალტუბოური გუნდი თქო ლოგიკური იყო რომ ფრე გვაქვს საბოლოო ჯამში პირველ ტაიმში როგორ ჩანს ლუკა ხორხელია ის ფეხბურთელი რომელიც ახერხებს დამატებაზე გოლის გატანას კი ბატონო ხარებაშვილის შემდეგ დარტყმა და ძელმა ხარი ხამ გადაარჩინა გაგრა კიდევ ერთი კარგი მომენტი შეექმნა გაგრას სამგურალი გადარჩა უფრო სწორედ და გაგრძელდება იერიში ლუკა ხორხელი აქტიურობს ამ ეპიზოდში საჯარიმოში და ახერხებს იმდენს რომ პენალტს გამოიმუშავებს თავისი გუნდისთვის ოღონდ ამ პენალტს მოყვება მეორე ყვითელი ბარათი რომელსაც მიიღებს გიორგი ქიმაძე ლევან კუტალია კი არის ბურთთან და თავისი მეორე გოლის გატანა შეეცდება სამგურალის შემადგენლობაში და რა ხდება დღეს მოკლედ ტოლი არ დაუდო იქ ლომთაძეს კუტალიამ მანაც შეასრულა არანაკლებ ლამაზი და კარგი პენალტი ესეც პანენკას სტილს უნდა მივაკუთვნოთ ჩაწოდება და კიდევ ერთხელ ხდება ბურთი ხარიხას პაპუაშვილი შემდეგ ხარებაშვილი ლომთაძემ კერდით დაუგდო თანაგუნდელებს აფციაური გაისწორა და არტყა და აქ უკვე ყალიჩავა იგერიებს ბრავო ნოდარ ყალიჩავა სად შეწუდა ამ ბურთს კუთხური შესრულდა შანსი აქვს გაგრას კიდევ ერთი დარტყმა ამჯერად იაკობიძემ დაარტყა და დაიბლოკა წამოვიდა საპასუხო კონჩეტევა სამნი გარბიან და მეტოქის ნახევარზე არიან უკვე ოთხნის ამგურალის ფეხბურთელები ლუკა ხორხელი პასი მარჯვენა ფლანგზე დემურჩიხლაძე აიღო პაუზა გააკეთა გადაცემა აქეთ ბულის დარტყმა და 3-1 კლასიკურად გათამაშებული ძალიან კარგი კონტრშეტევა როგორ უნდა მოახერხო და როცა გიწვდიან კუთხურს შენს კართან არის სტანდარტული და ხარკიფათის ქვეშ დააღწიო თავი გადახვიდე კონჩეტევას და გაიტანო გოლი ამის კლასიკური მაგალითი შემოგთავაზა სახელმძღვანელოში შესატანი წყალდუბოს სამგურამა ბრავო ლუკა ხორხელი რომელიც ისედაც ალბათ მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი იყო აქამდე გოლი და მოპოვებული პენალტი და არა მარტო ეს მარგიქმედების კოეფიციენტში სხვა არაერთი რამ და მე განვითარებული შეტევა საკუთარი საჯარიმოდან წამოიღო ბურთი მეტოქის საჯარიმომდე ჩიხლაძეს გაუკეთა პასი მისი აი ამ ეპიზოდში ძალიან კარგი პაუზა გახედა პარტნიორებს შეაფასა სიტუაცია დაასვა ბურთი თავზე ფერნანდო ბულის და ბრაზილიელმაც შეძლო და ზუსტი თავურით დაარტყა 3-1 აბა ეს მომენტი შევიდა საჯარიმოში და დაარტყა ლომთაძემ მაგრამ ყალიჩავა აქაც კარგად თამაშობს აფიქსირებს ბურთს ხელებში კიდევ ერთი მომენტი და ისევ ყალიჩავა